ჩვენი გადასაწყვეტი გადაწყვეტილებას ისინი იღებენ, სას და კარგია, როდესაც რაღაცა ტიპის თუნდაც მინიმალური შეხედვები ჩნდება, თუმცა საწუხაროდ ეს არის უბრალოდ გამძლება იმისი, რაც ახალდება და ეს სიახლის ამჩნევა. შეიძლება შეფასდეს კონკრეტულ ვითარებაში ერთგვარ ფრთხილ დამოკიდებულებას, ფრთხილ შეფასებას, ჩვენი ხელნაც ფრთხილად მოპრობას მოითხოვს ალბათ და დაფიქრებას მოითხოვს. ყოველ შემთხვევაში ეს მესიჯი მიმდინარე ვითარებაში რთელის წინ მოგეხსენებათ, ახლა სეზონის პრინციპში უკვე იწყება, იქნებოდა ალბათ კარგი სიგნალი ბიზნესმენებისათვის. ფაქტობრივად გონირული და პრაგმატული პოლიტიკიდან გამომდინარე, ჩვენ ვახერხებთ იმას, რომ გავყოთეთ ყველასაგან საკითხები, რომელიც გვარდება რუსებთან, რომელიც ვერ გვარდება რუსებთან. და იქ სადაც მოგვარებადია სიტუაცია, ჩვენ თვლით, რომ ისეთი ნაბიჯები არ უნდა გადავდგათ, რომელიც დააზრავს საქართველოს სახელმწიფო ინტერესებს. ამიტომ მე მოხარული ვარ, რომ ჩვენი პოლიტიკა, რომელიც გადახედილი პოლიტიკა რუსეთის მმართებაში, ამას შედეგი გამოიღო და საქართველო განაგზობს სავაჭრო ურთიერთობებს და სხვა ურთიერთობებს, რომელიც სახელმწიფო ინტერესებს გამომდინარე.